ინტერვიუს ჩავაბარებინებთ ხალხს აი ამ დებილ პარკში. გამარჯობათ, ის რა არ მოგწონთ ჩვენ პარკში? რა არ მომწონს და ის არ მომწონს, რომ ყველაფერი მოგლეჯილია და ბევრი ხალხი აგლეჯავს ყველაფერს. დიახ, არ გვაინტერესებს. თქვენ? სახე არ გამოაჩინო. სკეიტ პარკში როა ყველაფერი დანგრეული და დანგრეული. კაი, ფეხებზე მყიდია. ეხლა შენ. მოვე. მოვე! მიკროფონი! მოვე, უკაცრავ ვართ, გაგმოშვით. მოვე, მოვე. ხალხო დამსწრე. ჩვეულებრივი კაცი ვარ, ინტერი. დიახ, მეგობრებო, როგორც ხედავთ, ძალიან ბანძი პარკია, ის ძალიან ბანძი პარკია, ეკონომიურად გააკეთეს მეგობრებო. ყველაფერზე ეკონომია ეს ის თემურზე შეუკვეთეს ეს. ეს რკინა ცუდია, მოტეხილია, კაროჩე მეგობრებო. და ინტერვიუში როგორც ნახეთ, ყველას ვერაფერი არ მოსწონს. ოპა. გამარჯობათ, რა არ მოგწონთ ჩვენ პარკში? რომ არსებობს აი ეს ორი ბიჭი. კაი, ფეხებზე მკიდია. მიდი ახლა შენ. ანუ რომ რაღაც ნახატებია და ანუ სულ ხო, ფეხებზე მკიდია, დიახ. აი ძალიან ცუდი პარკია, ყველაფერი დანგრეულია, კაროჩე. კაი, ახლა ვკითხოთ ხეს, რა არ მოსწონს პარკში. ან ბატონო ნაგვისურნა, რა არ მოგწონს ჩვენ პარკში? ნაგვისურნა ხარ და მან გიტყვა, ხო? კაი. ჩემი. მეგობრებო, შემოგიერთდებით, როცა ვიპოვე. აი მეგობრებო, კიდე რაღაც ის გამინდა, ძალიან ცუდი ხეებია, აი. ბატონო ხე, რა არ მოგწონთ ჩვენ პარკში? დიახ. ხალხი ვაფშე არ არის, აი ამ პარკში აი რამდენიმე ბავშვია და ეგეც უპატრონო ბავშვები, კაი გეღადავებით. ძალიან კარგი ბავშვები არიან, კარგად დამელაპარაკნენ, მაგრამ ის მეუღებელია ის, რომ ამ პარკზე ეკონომია გააკეთეს. ნახეთ, ნაგვისურნები გდია, რომელიც დღეს მე ჩამოაგდე, მაგრამ მაგას ნუ აქცევთ ყურადღებას. ჩემი ძმაკაცის დედა მეჩხუბა. აი ნახეთ. აი მანქანები სულ ჭუჭყიანი, ჭუჭყიანი. ამაზე მანქანები ამოდიან. კი შეიძლება, მაგრამ არ შეიძლება, იმიტომ რომ პარკში შედის უკან. და არაფერი ეს რაღაცები რომ დგას. კაი, კითხოთ ბატონ ნაგვისურნას. რა არ მოგწონთ თქვენ პარკში? დიახ. დიახ, ძალიან ცუდია ეს რაღაც. კი ვერაფერი ვერ გავიგე და სულ ყველაზე მეკიდა, მაგრამ არაფერი. აი სტომატოლოგია შუა პარკში. ეგრე არ შეიძლება. ეს რაღაც მიუღებელია. მაგრამ არაფერი რომ კაი, ვკითხოთ ბატონ კარებს. კარებს რაღა ქვას. მე ბიჭო შევისაგინე შენ. ძალიან მიუღებელი რაღაც არის და აი ბატონი კატა სერჟო წევს. სად ხარ შენ დედამო? ოპა. არ არის ხალხი. ნახეთ რა ნაგვისურნა არის. არა, ლორენცოს ჩიფსის გადაგდება არ შეიძლება. ეს კი მე გადავაგდე, მაგრამ აი ნახეთ ზევიდან რეებს აგდებენ, ეს ჩემი ლეგო ვინ გადააგდო. ჩემ ძმაკაცის ლეგო. ბოთლები, ნახეთ, ფუ ფუ. არაფერი, აი აი შპრიცები. ნარკომნები, ფუ. აი აქ, აი აი ეს პადვალი კარგი პადვალია. ნახეთ, ნახეთ. მეგობრებო, მეგობრებო. აი ნახეთ რა ცუდი პარკია. შენი ეგდე რა მან ნახეთ აი. ძალიან ცუდი პარკია. არაფერი რომ დადგმული სცენა, აბა. აი კიდევ ერთი წაიქცა. მიუღებელი რაღაც არის ეს. არა. ჯერ გამოვაჩინე. გვაიგნორებენ ყველანი. კაროჩე მეგობრებო, ეხლა ძალიან მიუღებელია, მთელი პარკი დამტვრეულია, ყველაფერი გადანგრეულია აი ამ პარკში. აი ბაბუზის მან ბაბუზ დიღავ. 40 წელი ცხოვრობს აქ. მიუღებელი რაღაცებია ხდება ამ პარკში. ნახეთ, ნახეთ სულ ტალახი, ტყლაპოები. გამარჯობათ, გამარჯობათ. აი ისე დანგრეულია პარკი მეგობრებო. დიახ, ინტერიერს ჩავაბარებთ იქითკენ პარკში. მეგობრებო, თუ არ იცოდით, შემთხვევით უბდის ვინც გაწოლთან მივედი და დამეძრავა მაგარი. ნახეთ, აი ეს ჩვენი პარკი არ არის, მაგრამ ნახეთ. მანქანა მიაგდეს, აი მიაგდეს, მიაგდეს. არაფერი რომ ეს წაღანძი შეაყენეს აქ. ნახეთ, ფუ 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 ფუ. ვერ სუნთქავ. ვერ სუნთქავ. მიუღებელი რაღაც, დედის პროჭი მოვტან. ვისაც უნდა რომ დილდოთი ჩავაბარო. ვიღაც ვიღაც.